მესამე, მესამე რიგითობით, ეს რიგითობა არის ასაკთან გამომდინარე ყველაფერი, რაც ჩვენ ახლა დღეს საუბრობთ. ეს არის კანი. 25 წლის ასაკიდან. კანი იწყებს დაბერების პროცესს. მოგხსენებათ, კანში ორი ძირითადი ცილა, ეს არის კოლაგენი და ელასტინი. რომელიც უზრუნოდ ყოფილი რო საწყის აი ეხა შაინინა დაგვეხმარება ის გარდა რა ჭამოთ შაინინა დაგვეხმარება კანცამი კოლაგენი აღარ გამოიყოფა სამწუხაროდ 25 წლის და უნდა ჭამო პროდუქტი რომელიც შენ თელ წინა სეზონზე აპროტესტე ეს არის ხახვი აი რატო ხახვი ძალიან მიყვარს მაგრამ შეშული ხახვისუნი არ გიყვარს ესე მაგას შემწვარი ხახვი არის სხვადასხვა ფერის სხვადასხვა ზომის მაგრამ ერთი დიდი დანიშნულება აქვს ეს არის ჩვენი ორგანიზმის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი ნინა ჭამთ თუ სახეზე ვიზელთ იცი რა არის რა ფორმა სახეზეც იზელ იმიტომ რომ ხახვს აქვს ძალიან ბევრი თუ ხურებს ვიჭრით. ეგეც წინა სეზონიდან გამოვიდა. ეს ზევრი ნიღაბი. დაიმახსოვრეთ, თეთრი, წითელი და ყვითელი. რა რისთვისა? ყველაფერს აბსოლუტურად ერთი და იგივე მანიშნებელი აქვს. შეიძლება დაგეხმაროთ თქვენ კანის სტიმულაციაში, რომ ძალიან საჭირო პროდუქტი არის. სხვათაშორის ხახვს იყენებენ სიცხის დასაწევადაც, არ ვიცი რამდენად არის მიღებული ახლა რეალურად პრაქტიკაში. თუმცა პრაქტიკაში ნაკლება, თუმცა ხალხური მედიცინაში ძალიან. აი სხვათაშორის დღეს მე გავიჭერი აქ ხელი. და პირველი რაც გავაკეთე, საკუთარ თავზე გავტესტე ხახვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თვისება. ავიღე ხახვი, გავჭერი და დაიდე. და წავისვი. ისე кай ანტისეპტიკიც არის. ნამდვილად, სწორედ ამიტომ განის. აბა, ნამდვილად. აბა, აბა ნახე. და რა მოგივიდა? არა გეწვა? დანას. კი, რა თქმა უნდა მეწვის. სისხლდენა არ არის? სისხლდენა აღარ არის უკვე. პირი მოკრული აქვს პრინციპში. და ჭრილობა შეხორცების. და ეს რამდენ ხანს გაიყენე ტრიბობაზე? 20 წუთის წინ. 20 წუთის წინ. მოკლედ წითელი ხახვი საერთოდ არა წითელი, ეს არის იასამნის ფერი, მაგრამ არ ვიცი რატომ ეძახიან წითელს. ძალიან გემრიელი არის, კულინარიაშიც ხშირად გამოიყენებენ და გირჩევთ რომ დაამატოთ ეს. კვირაში სამჯერ მაინც წითელი ხახვით დაამზადოთ საკვები, იმიტომ რომ ძალიან კარგი არის ზოგადად კანის ელასტიურობისთვის. და რაც თავარია როგორც უკვე გოგონებმა აღნიშნეს და აი ბიძინამაც დამიდასტურა, ის არის ინფექციის საწინააღმდეგო. თუ თქვენ გაქვთ კუჭის სიმჟავიანობა მომატებული, ამ შემთხვევაში წითელი ხახვი ნუ კვირაში ერთხელ მაინც გამოიყენეთ. ხახვი უკეთეს ერთი ჯობია, გამოიყენეთ დილობი ჯამო. ნებისმიერი სახით, მაგრამ ჯობია მიიღოთ უმის სახით. დაუმატოთ სალათებს წრულად დაჭრილი, ან თუნდაც მოშუშოთ, რომ იქსონ ჩენარი გიყვარს კიდევ და გამე. მე მეგონა მართლა გთავაზობდი, რომ სახეზე წაგვესვა, ან ტანზე შეგვიძლია. ეს შეხედე რა ხდება კანთან დაკავშირებით. იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაქვთ წრული გამონაყარი და არ იცით რა გაუკეთოთ აი ასე აიღებთ ამ ხავს, გადაისვამ ზეთ, მაგრამ თუ არ გინდათ რომ ეს სუნი გაკვეთ ძალიან დიდხანს, მაშინ დაპრესეთ ეს ყველაფერი. ალო, ალერგოლოგი გიდგას გვერდში. არა, უსმენ, უსმენ, ყურადღები და მე კომენტარს გავაკეთე. მაგრამ ხლებს ვიცი. ნებია შენ ის ვატყუებს რაღაცებს. მოდი ესე ვიტყოდი ექიმურ ჩანართს, რომ ეხლა ძალიან კარგია ეს ყველაფერი ხალხური მეთოდები, მაგრამ აი მოდი ვთქვათ, რომ გამონაყარზე ხავს მოწავისმებთ. ჯერ მაინც ჯობია ტრადიციული კონსერვატიული სამედიცინო თემები გამოვიყენოთ. რა თქმა უნდა, ეს მაინც გასტრონომიაში დავტოთ, მისი კვებით ღირებულება არის აუნაზღაურებელი. აი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული დეტალი არსებობს და მინდოდა მეთქვა. ალბათ ეს თქვენთვის ყველასთვის კარგად ცნობილია. აი პირამიდების მშენებლობის დროს 5000 წლის წინ. დიახ. მუშებს ხავსთან იორს აძლევდნენ. ეს ითვლებოდა ფარაონების საკვები მხოლოდ იმ დროინდელ ეგვიპტეში. მიორი მესმის და ნუ მიორი და ხავსის ორივე. მათი კვებითი ღირებულება და არაჩვეულებრივი უნიკალური კომპონენტების შემადგენლობა. აი შაინინამ ძალიან სწორად თქვა. ხახში შედის ეგრეთ წოდებული ბაქტერიოციდული ნივთიერება. ბაქტერიოციდული ნივთიერება ნიშნავს მიკრობს ვკლავ. აი ესე ითარგმნება ეს სიტყვა. ეს იმას ნიშნავს, რომ მას აქვს ეს შემახორცებელი ანტიინფექციური თვისებები. მასში შედის არაჩვეულებრივი დიდი რაოდენობით C ვიტამინი, რომელიც ითვლება ელექსირი სიცოცხლის სიზარღვის კედლის გამაძლიერებელი, გამაჯანსაღებელი, სიმსივნის საწინააღმდეგო. რა თქმა უნდა, ეს არის უნიკალური პროდუქტი, მაგრამ ამ შემთხვევაში შესაძლებელია ხა კანთან მისი გამოყენება სამედიცინო პირდაპირ გამონაყარზე არ წავიშვა. შესაძლებელია ეს არ იყოს, თქვა ამ შემთხვევაში მხოლოდ უმათ ჭამოთ თუ შესაძლებელია სადილში მივიღოთ. რა თქმა უნდა, ყველა ბოსნეული თუ ეს იქნება ნატრიუმის ფორმით მიღებული თერმული დამუშავების გარეშე უფრო მეც არგებელს ინარჩუნებს ვიდრე მისი თერმული დამუშავების შემდგომ. რომ იყოს ეს ხახვი კარგი, გამოსადეგი, მე მგონი შენახვის წესებსაც უნდა მივაქციოთ. აუცილებლად, აუცილებლად. ორი შენახვის წესებთან დაკავშირებით თქვენ შეგიძლიათ დააჭრათ ხახვს თავი და ბოლო, ჩაულებრივი წესით და აი ასე ხაერ გამტარ ჭურჭელში ჩადოთ. ძირითადად ეს თუ იქნება მოწნული კალათი, ბევრად უკეთესი იქნება. ასევე შეგიძლიათ გააკეთოთ აი ასეთი წნულები, დაკიდოთ სამზარეულოში, ლამაზიცა და რაც მთავარია, ორივე მხრიდან შეგიძლიათ მოჭრათ და საჭიროების შემთხვევაში გამოიყენოთ ხახვი. ასე რომ ეს არის ხახვის შენახვის საუკეთესო მეთოდი.